Эксперты გვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში გია აბაშიძე. ვისაუბრებთ არჩევნების მეორე ტურზე და ზოგადად იმ კონტურებზე, რომელიც თუ არის ასეთი კონტურები, რომელიც გამოკვეთა არჩევნების მეორე ტურმა და ზოგადად თამშუალი ტურმა არჩევნებმა. მოგესალმებით ბატონო გია, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. თქვენ რა დაინახეთ? მოდით დავანებოთ პოლიტიკურ პარტიებს, თავი მათ რა დაინახეს. აი თქვენ როგორც გია აბაშიძე ანალიტიკოსმა, რა გაჩვენათ ამ არჩევნების პირველმა ტურმა, მეორე ტურმა და ასე? Амарчевმა დამანახა ის, რომ იგებენ ის პარტიები, ის ძირითადი პარტიები, რომლებსაც ყავთ მეტი კოორდინატორები, შესაბამისად აქვთ მეტი ფინანსები და ეს კოორდინატორები იყვნენ როგორც ქართული ოცნების მხრიდან, ასევე ევროპული საქართველო პლუს თქვათ მათი ალიანსი. ეს კოორდინატორების თემა, ამას რომ დაუბრუნდით, 2012 წელსაც აქტიურად იყო ამაზე საუბარი, მაშინ იუმორისტული რაღაც ვიდეო რგოლიც კი გაკეთდა, კოორდინატორი ერქვა და თელ მის ანკიერ და დადებით მხარეებზე იყო საუბარი, მოკლედ. გადმოიბარა ამ ხელისუფლებამ ის პრაქტიკა, რაც ჰქონდა მაშინ წინა ხელისუფლებას. და ახლა დაიწყო უკვე ლაპარაკი იმაზე, რომ ხომ არ შევცვალოთ და რამე ხომ არ არის შესაძლებელი ამ მიმართულებით. თქვენ პრაქტიკა დიახ, გეთახმებით, გადმოიბარა წინა ხელისუფლებისგან, გააგრძელეს, იმიტომ რომ ეს პრაქტიკა არსებობს დასავლეთშიც, ოღონდ იქ არის სპეციალურ ფარგლებში ჩამოყალიბებული, გაწერილი რა, როგორ აკეთებს და ასე შემდეგ. ჩვენთან ეს ჯერჯერობით არ არის, ჩვენ ჯერჯერობით ჯერ კიდე გვაქვს ეუთოს დასკვნები, ადგილობრივი დამკვირვებლების დასკვნები იმასთან დაკავშირებით, რომ საჭიროა ეს სფერო დარეგულირდეს, მოწესრიგდეს, მაგრამ ჯერჯერობით თემა ისევ ღიად რჩება და ისევ ხდება ამ სპეკულაციების საგანი, რომ აი თურმე ესე ვთქვათ, ეს კოორდინატორები გავლენას ახდენენ არჩევნებზე. გარკვეულწილად კი აკეთებენ ისეთ მობილიზებას, მაგრამ ბუნებრივია გავლენას ვერანაირად ვერ მოახდენენ, როგორ უნდა მოახდინონ გავლენა არჩევნებზე, როდესაც თავისუფალ საზოგადოებაში ცხოვრობთ და ეხა ვინც რაც არ უნდა ეძახოს მოქალაქეს, ეს რო ის შემოხაზე, ვინ აკონტროლებს ის, მა ისე თქვა ჯადოსნური ასტებიც არა გვაქვს, რო გააქროს მელანს ან შემოხაზე და ასე შემდეგ. ანუ მითების სამყაროში არ მითების და ჩვენი გვაქვს. თქვენ თქვით, რომ გარკვეულწილად შესაძლებელია ეს სფერო რაღაც ჩარჩოებში მოვაქციოთ. თუმცა ასევე ამბობთ, რომ არანაირი გავლენის მოხდენა მათ რეალურ შედეგებზე არ შეუძლიათ. მაშინ რა რეგულაციაზე საუბრობთ? რეგულაცია ეხება იმას, რომ განისაზღვროს, როგორც ეს ეუთოს დასკვნებში წერია, არაერთში და მათ შორის ბოლო საპრეზიდენტო არჩევნებში წერია, რომ გარკვეული პერიმეტრი განისაზღვროს საარჩევნო უბანთან ვისიქით არ აქვს მას გადასვლის უფლება. რატომ? რა მნიშვნელობა აქვს? შეიძლება იქეთ იყოს სიქით, მაგრამ მერთია მთავარი იქ, რომ ხელი არ შეეშალოს. ანუ პრობლემა გადაიწევს რამდენიმე მეტრით. ხო, ნუ საარჩევნო პროცესს არ შეეშალოს ხელი უბანზე, აი მარტივი ეს ჭეშმარიტი. კარგი, არჩევნებზე, უშუალოდ არჩევნებზე და კანდიდატებზე რომ გადავიდეთ. 61% მიიღო ლადო კახაძემ თუ ქართულმა ოცნებამ? ქართულმა ოცნებამ, რასაკვირველია, იმიტომ რომ ჩვენ ლადო კახაძის ასე ვთქვათ, წინა პოლიტიკური წარსული ვიცით, ის პროცენტული მაჩვენებლებიც ვიცით, მაგრამ აქ სუფთად ეს იყო არჩევნებში, აძლევდნენ ხმას ნომერ 51. 51 იმ თქვათ აიგო ეს მე ამ შეკითხვას შევაბრუნებ შავგულიძის შემთხვევაშიც. ეს პროცენტები უშუალოდ შავგულიძე მიიღო თუ ოპოზიციამ? ა შესაძლოა ეს იყოს შერეულად, მაგრამ შალვა შავგულიძე ჩემი შეფასებით საკმაოდ დაზიანდა იმ ხრივ, რომ შეუერთდა იმ პოლიტიკურ გუნდს, რომელსაც ის ებძოდა სამართლებრივად. ანუ გასაგებია, ხა ოპონენტები ყოველთვის ამბობენ აბა მურუსიძეა, კარგი, არავინ არ ამბობს ჩემი მხრიდან, რომ მურუსიძეა გადასარევი და კარგი, მაგრამ როდესაც იმ პოლიტიკურ გუნდს უერთდები, რომელსაც მოიხსენიებდი, ასე თქვათ, ჯალათაც ისხლია ხელისუფლება და იმასთან ერთად გინდა პოლიტიკური მომავალი, წარმოუდგენელია ასევე იმის თქმა წინა საარჩევნოთ, რომ არ ახსოვს მას სულხან მოლაშვილის წამების ფაქტები და ამ დროს ბატონი თამაზ მოლაშვილი მამამისი კიდე ამბობს, რომ ასე იყო. ანუ ვიდეოები, არქივები არსებობს და ეხა ხალხსაც არ აქვს მოკლე მეხსიერება, რომ არ ახსოვდეს რა იყო წარსულში და რა არის აქ. კარგი, პოლიტიკური კულტურის კონტექსტში რომ გადავიტანოთ, ის რომ ხმას აძლევენ ისევ 51 და ხმას აძლევენ თქვათ არა იმ კანდიდატს, ისევ ღრმად ვართ იმაში, უფსკრულში სად ვართ? ეს რას ნიშნავს? ოდესაც უფსკრული ნამდვილად ვერ დაგეთახმებით თორნიკე, იმიტომ რომ არსებობს გარკვეული რაღაცა პატარ ღრიჭოები გამოჩნდა პოლიტიკურ ველზე.
ზემე გულისხმობ იმ დამოუკიდებელ კანდიდატებს, რომლებიც გარკვეული შეიძლება პატარა პროცენტები დააგროვეს, მაგრამ ამ ერთიანი, თქვა, ძალისხმევით ამ კანდიდატებს, რომლებიც ძივებივით არიან მიმოფანტული, ხო, შეუძლიათ რაღაცა ოპონირება გაუკეთონ ამ პოლიტიკურ, თქვა, წონად ძალებს და შექმნან, თქვა, 20-20-ისთვის შეიძლება ვერ შეცვალონ პოლიტიკური ამინდი, მაგრამ შეეცადონ ახალი რაღაცა პოლიტიკური ელიტების ცვლილება ჭირდება საქართველოს პოლიტიკას, იმიტომ რომ მობეს და 20-30 წელი ერთი და იგივე სახე რომ ეს შეიცვალოს როგორც მართველ გუნჯი ასევე სხვა პარტიებშიც, ანუ ერთ პარტიაზე ხომ არ არის საუბარი. დასაკვირველია, მართველი გუნდი ნუ დღესაც აცხადებს, ეს პირველად არ გვესმის რომ გადახალისება მოხდება, ეს ბუნებრივიც არის, ხა თვით დამშვიდების საფუძველი მათ ნამდვილად არ აქვს, შესაძლოა უახლოეს პერიოდში სიურპრიზებსაც კი ველოდოთ აღმასრულებელ ხელისუფლებაში, ჩემი ვარაუბით ვამბობ, მაგრამ ასევე პოლიტიკური ოპოზიციის სპექტრსაც მოუწევს გადახალისება და ამ შეცდომების, რასაც ისინი აღიარებენ, ამის გამოსწორება და გადახალისება. ოპოზიციის გადახალისებაში გულისხმობთ იმას, რომ ოპოზიციას მინუს მიხეილ სააკაშვილი, რადგან ძალიან ხშირად მესმის მოსაზრება, რომ არჩევნებზე მიდიან იმიტომ და ხმას აძლევენ ქართულ ოცნებას იმიტომ, რომ არ დაბრუნდეს მიხეილ სააკაშვილი, ანუ სააკაშვილი არ უნდა და ამის საპირწონედ ხმას აძლევენ მართლმადიდებლები. და ისე ვართ, ასე ვთქვა, ამ ჩაკეტილ წრეში, ხო, სააკაშვილი ვერ გაქრება, ხან უკრაინელი პოლიტიკოსია, ხან პარალელურად ქართული პოლიტიკოსია, მოცურავს, მოფრინავს ასე შემდეგ, მაგრამ როგორც ვატყობთ, ეს რაღაცა მისი პოლიტიკური საფრთხობელის მომენტი 20-20-ში შეიძლება დაიწევს, ჩემი სუბიექტური ვარაუდია, შედარებით დაიწევს და უფრო აი კონსტრუქციულ პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, პარტიებზე იქნება აქცენტირება, მაგრამ სააკაშვილს ვერ გავაკრო. ეს კარგი იქნება ალბათ მართველი გუნდისთვისაც, რადგან მოუწევთ გადაწყობა და თუ ადრე წინასაარჩევნო დაპირებებში უფრო აქტუალური იყო რომ ის ბრუნდება სააკაშვილზე, ახლა მოუწევთ უფრო მეტი ფიქრი იმაზე რომ კონკრეტული გააზრებული დაპირებები. ასე ვერ ვიტყვით თორნიკე, იმიტომ რომ სააკაშვილი ესე ვთქვათ კარგი თუ ცუდი გაგებით პოლიტიკური ცხოველია, ვერ ისვენეს თავისი Skype ჩართვებით და ვიდეო მიმართვებით, ის ასევე წინასაარჩევნოდ გახსო თქვენ ზუგდიდის არჩევნებზე როგორ აიწია ტემპერატურა, უსევ დაიწია, ასევე გააგრძელებს, მაგრამ მე ვფიქრობ რომ თქვათ კონსტრუქციულმა პარტიებმა ოპოზიციურ სპექტში გულისხმობ, არ უნდა მიაქციონ ყურადღება და ორიენტირი უნდა აიღონ ამ მრჩეველზე და მათზე უნდა გავიდნენ და არ უნდა იყვნენ შიდა ჩაკეტილ რაღაცა სექტანტურ გაერთიანებებად, უნდა იყვნენ ხალხში გასული და არა წარუმატებლობაზე ელაპარაკებოდნენ რომ ივანიშვილის ხელისუფლება ასეთი ცუდია. შენ რას გთავაზობთ? თქვა ეს თითოეული პარტია რას გთავაზობს კონკრეტული მიმართულებებით, ხო, სოციალური, ეკონომიკური და სხვადასხვა პაკეტებით და ასე შემდეგ წარუძგნენ ამ მრჩეველს. აი ეს იქნება მთავარი და არა ვიღაცების თქვა ჯიბზე ლაპარაკი. თქვენ ახსენეთ რომ აღმასრულებელ ხელისუფლებაში არ გამორიცხავთ ცვლილებებს. ანუ რა გაძლევთ ამის ვარაუდის საშუალებას არჩევნებით მართველი გუნდი კმაყოფილია? ყოველ შემთხვევაში ასეთ შინაარსის განცხადებებს ვისმენთ ჩვენ. ყოველი არჩევნების მერე ნორმალური პოლიტიკური საღად მოაზროვნე პოლიტიკური პარტია ახორციელებს გარკვეულ ცვლილებებს. მე მაძლევს ამის საფუძველს იმას, რომ თქვათ გადახედეს იქ რა როგორი ვითარება არის ადგილობრივად, თქვათ სტრუქტურებში, რაიონებში, რეგიონებში. ჩვენ გვესმოდა ასევე პარტიის ერთ-ერთი ლიდერის ბატონი ღარიბაშვილის მოსაზრებები ზღიად დაფიქსირებული, რომ არის გარკვეული პრობლემები რეგიონებში, არის ასევე პრობლემები ცენტრალურ ხელისუფლებაში და ასე რომ თქვათ წინასაარჩევნოდ გადამწყვეტი პოლიტიკური არჩევნების მოსაგებად რომ ისტორიაში თუ უნდათ რომ შევიდეს ქართულ ოცნებას რომ მესამე ვადით მოვიდეს მცირედი უმრავლესობით შეიძლება კოალიციით, ამისათვის დაჭირდება უკვე ეხლავე თუ არა შემოდგომაზე რაღაც გარკვეული გადახალისებები და სიურპრიზები პოლიტიკურ და აღმასრულებელ გასაგებია. გასაგებია, დიდი მადლობა გია აბაშიძე ანალიტიკოსი, პასუხობდა ჩვენს კითხვებს.